ყველაზე უშინაარსო საარჩევნო კამპანია და ყველაზე გამოცნობადი შედეგი. არჩევნები, რომლის მთავარი ინტრიგა იყო რამდენ პროცენტს დაუწებდნენ ვლადიმერ პუტინს, ან ის თუ ვინ იქნებოდა კრემლის ლოიალური კანდიდატებიდან მეორე ადგილზე. ასე ყვება რუსული ეგრეთ წოდებული არჩევნების ამბავს საერთაშორისო პრესა, მედია თანხმდება, რომ ეს იყო არჩევნები არჩევანის გარეშე. და მაინც რა იყო კრემლის ამოცანა? ექსპერტები თავიდანვე ამბობდნენ, რომ ეს არის აქტივობა. პუტინს უნდა ეჩვენებინა, რომ ის არაუბრალოდ იგებს, რომ ალტერნატივა არ ჰყავს, არამედ უნდა ეჩვენებინა, რომ მოსახლეობა მას მხარს უჭერს, უჭერს მხარს მის ომს უკრაინაში, რომ რუსეთის ტერიტორიაზე გადმოსული ომის მიუხედავად ის მაინც ისეთი პოპულარულია, როგორც არ ყოფილა არასდროს. პოლიტიკის ანალიტიკოსების თქმით, ცესკოს დაწერილი 87%-ით პუტინი რა თქმა უნდა ვერ დაარწმუნებდა დასავლეთს, რომ ეს არის მისი რეალური ნდობის ანარეკლი, მაგრამ ის მისცემდა საფუძველს კრემლს შიდა აუდიტორიისთვის, იმის მტკიცების საშუალებას მისცემდა პროპაგანდას, რომ ის არის ნამდვილად რუსიერის გამაერთიანებელი, ეს იყო გზავნილი რუსული პოლიტიკური ელიტისთვის, რომ ერთი ადამიანი წყვეტს და აკონტროლებს ისევ ყველაფერს და დიდი ხნის განმავლობაში ეს არ შეიცვლება. რუსეთის ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ელა პანფილოვა უპრეცედენტოს სარეკორდოს წოდებს ამ არჩევნებში მოქალაქეთა აქტივობას. პირველივე კონფერენციაზე მან თქვა, რომ აქტივობა იყო რეკორდული 77%, ისეთი როგორიც არ ყოფილა 1991 წლის შემდეგ. სიტყვა რეკორდული გამოიყენა მეორედაც, როცა მან დაახასიათა პუტინის შედეგი, ეს არის 87%-ზე მეტი. პუტინი ითვლის ხელისუფლებაში ყოფნის უკვე მეოთხედ საუკუნეს, ამ მაჩვენებლით ძალაუფლებაში ყოფნის ვადის ხანგრძლივობით უკვე გაუსწრო სტალინს, ჩამორჩება მხოლოდ ჯერჯერობით ეკატერინე დიდს. მან ზეიმიდა კონფერენცია გამართა გოსინი დვორში, სადაც პირველად ახსენა ალექსეი ნავალნი და თქვა, რომ ნამდვილად განიხილავდა მის გაცვლას, ოღონდ იმ პირობით თუ რუსეთში დაბრუნდებოდა. თუმცა რა დგას პუტინის გამოცხადებული 87%-ის მიღმა, ის ისევ ნავალნი გვაჩვენა ერთგვარად სიკვდილის შემდეგაც კი. ჩვენ ნახეთ ძალიან საინტერესო პროტესტი 17 მარტს, ეს იყო უბნებზე, ადგილობრივი დროით ზუსტად 12-ზე, როცა უბნებთან დადგა ამომრჩეველთა რიგები. ეს იყო აქცია შუადღე პუტინის წინააღმდეგ. ეს აქცია მოფიქრებულია რუსეთიდან დევნილი ყოფილი დეპუტატის მაქსიმ რეზნიკის და შემდეგ ნავალნი და შემდეგ უკვე მისმა ქვრივმა იულია ნავალნაია მოუწოდა ამომრჩეველს, რომ ასე გაეპროტესტებინა უკრაინაში ომი და ძალიან უცნაური, მაგრამ სწორედ ეს რიგები იყო ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო გზა ომის გასაპროტესტებლად უკრაინაში. ყველაზე საინტერესო იყო კადრები ასევე სომხეთიდან, სადაც 5 კილომეტრიანი რიგი დადგა.